Radio Holdingi Fortuna პრემიერების რაოდენობას არასდროს უჩიოდა, თუმცა ბოლო პერიოდი ამ ხრივ განსაკუთრებით გამოირჩევა. ამჯერად Radio Fortunas ეთერში ახალი ნამუშევარი დააპრემიერა მომღერალმა ნინი ქარსელაძემ, რომელმაც დედის მიერ დაწერილი სიმღერა შეასრულა. სიმღერის სახელწოდება „მოდი მალე მოდი“. სიმღერა ეკუთვნის დედა ჩემს, მეორე ჯერ მოხდა მის ცხოვრებაში, როდესაც ითავა კომპოზიტორობა. პირველი არ არის ცნობილი, არავის სიმღერია. მე ეს სიმღერა უკვე ასე სურპრიზად დამახვედრა არ ვიყავინე საქართველოში. ტექსტი ეკუთვნის ირინა სანიკიძეს. არ შემიძლია მადლობა არ უთხრა ცირაბზიშვილს, სადაც ჩაიწერა, და ბრავო რეკორდს ალეკო ბერძენიშვილს, ვინც უკვე მერე დააბაღალა სიმღერა. მოდი. ნინი აღნიშნავს, რომ დედის, ხათუნა ჟორდანიის მიერ დაწერილი სიმღერის შესრულება მისთვის განსაკუთრებით საპასუხისმგებლო და სანერვიულოა. ალბათ განსაკუთრებით დიდი პასუხისმგებლობა, ნერვიულობ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მსმენელი როგორ მიიღებს და იმედია რომ მოეწონა. მომღერალს წინ დიდი გეგმები აქვს. ამ ეტაპზე ვიდეო რგოლის გადაღებით არის დაკავებული, პარალელურად კი მაია კაჭკაჭიშვილისა და გელა გნოლიძის მიერ შექმნილ სიმღერებზე მუშაობს. ასევე საზაფხულო კონცერტებით მსმენელებს შავი ზღვისპირეთში ეპატიშება.